საუკეთესო მასწავლებელი არის ჩვენივე გამოცდილება. Არსებობს დაწერილი წესებიც. ხშირად არის ისე, რომ გამოცდილება და თეორია ემთხვევა ან არ ემთხვევა ერთმანეთს, თუმცა დამიჯერეთ, რომ პრაქტიკაში სწავლა მაინც გაცილებით უფრო ეფექტურია. Ფიქრობ, რომ მეტი წარმატების შესაძლებლობა აქვს იმ ჟურნალისტს, რომელსაც მიღებული აქვს საფუძვლიანი განათლება რომელიმე სფეროში, არა ჟურნალისტიკაში. Რადგან ჩემი აზრით ეს ჩემი პოზიციაა და ჩემი მოსაზრებაა, ჟურნალისტიკა არის უფრო ზედნაშენი. ჟურნალისტიკა არის გამოცდილება, უნარები და ჩვევები, რომელსაც აუცილებლად უნდა ჰქონდეს რაღაცა კონკრეტული საფუძველი განათლების სახით. Ток-შოუს წაყვანის დროს აუცილებელია გვახსოვდეს და გვახსოვდეს მუდმივად. Პირველი. ინტერვიუს აღების დროს მთავარი ადამიანი თქვენ არ ხართ. Მთავარი არის თქვენი რესპონდენტი. მეორე, იმისთვის რომ ადამიანი გახსნათ, უნდა შეძლოთ აუცილებლად მისი კეთილგანწყობის მოპოვება. Მასთან ერთ ტალღაზე დაჯდომა, მიუხედავად იმისა, როგორია თქვენი დამოკიდებულება თქვენი სტუმრის მიმართ. მესამე. უნდა გაინტერესებდეთ თემა. Თუ არა დაიცოდეთ, ვერავის ვერ დააინტერესებთ. Რესპონდენტიც ყოველთვის ძალიან კარგად გრძნობთ, რამდენად გაინტერესებთ თქვენი თემა, რაზეც დაპატიჟეთ და რამდენად ხართ კომპეტენტური ამ თემასთან დაკავშირებით. მეოთხე. არაფრით არ შეიძლება მთავარ ამოცანად დასახოთ თქვენი სტუმრის განადგურება. Ეს საერთოდ არ შეიძლება იყოს ამოცანა, როგორი, ასე ვთქვათ, მკაცრი ток-შოუც არ უნდა იყოს. Თუმცა ეს სულაც არნიშნავს, რომ არ უნდა მოძებნოთ და მოამზადოთ ყველა ის ციტატა, ყველა ის ფაქტი, ვიდეო მტკიცებულება, რომელიც შესაძლოა დაგჭირდეთ გადაცემის მსვლელობისას, თუ რესპონდენტს თქვენი და მაყურებლის შეცდომაში შეყვანის მცდელობა ექნება. Მე ამას ძალიან ეფექტურად და კარგად ვიყენებდი და ამიტომ არ ვაძლევდი სწორედ ამ ფაქტების საშუალებით სტუმრებს იმის საშუალებას, რომ შეცდომაში შეეყვანათ მაყურებელი, ან თუ მცდელობა ჰქონდათ ჩემი მოტყუების, ძალიან სწრაფად შემეძლო ხოლმე მათი მხილება. Თუმცა არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა მოხდეს აგრესიის ფორმით და გახსოვდეთ, თქვენ ყოველთვის უნდა იყოთ კეთილგანწყობილი. მეხუთე. უნდა შეგეძლოთ მთელი ყურადღებით მოსმენა და გაგება. აღქმა იმის გაგებაც უნდა შეძლოთ, რაც სტუმარ მართქვა, მაგრამ შესაძლოა იგულისხმა. ან უნდა ეთქვა, ან უნდა და ეთქვა და ართქვა. ამ მიზნის მისაღწევად კიდევ ერთხელ თემაში ძალიან კარგად უნდა იყოთ გარკვეული და ძალიან კარგად უნდა უსმინოთ თქვენს რესპონდენტს. მე-6. უმნიშვნელოვანესია პირველი კითხვა. თქვენ აქ უნდა, ასე ვთქვათ, ოქროს შუალედი დაიჭიროთ. კითხვა აუცილებლად უნდა იყოს დამაინტრიგებელი. Იმისთვის, რომ ერთი მხრივ მიიპყროთ მაყურებლის ყურადღება და მეორე მხრივ რესპონდენტი ყავდეთ ტონუსში. Და გადაცემა ასეთ დროს აუცილებლად გამოდის დინამიური, თუ მას დინამიურად იწყებ. თუმცა გახსოვდეთ, კითხვა უნდა იყოს დამაინტრიგებელი, მაგრამ არ უნდა იყოს ძალიან მწვავე. ყველაზე მწვავე კითხვები გადაცემის შუისკენ გადაიტანეთ. გადაცემის კულმინაციისთვის შეინახეთ. Ნუ დააფრთხობთ თავიდანვე სტუმარს. Მერე ის შეიძლება ჩაიკეტოს და გახსნა ძალიან გაგიჭირდებათ. მე-7. არასოდეს დაუსვათ თქვენ სტუმარს უპასუხო და რიტორიკული კითხვა. ეს არაფრის მომცემია. ასევე არ დასვათ არავითარ შემთხვევაში ისეთი კითხვა, თუ არ ხართ გარკვეული მის შინაარში და დარწმუნებული არ ხართ, რომ ეს კითხვა ნამდვილად მართებულია. მე-8. უნდა იგრძნოთ რა მომენტში გააწყვეტინოთ ლაპარაკი რესპონდენტს და პირიქით, როდის არის საინტერესო მისი მოსმენა და როდის ჯობს უბრალოდ არ ჩაერიოთ. ჩადექით მაყურებლის და მსმენელის პოზიციაში. ეს მოგცემთ საშუალებას იგრძნოთ რა მომენტში არ ღირს საუბრის გაწყვეტა და რა მომენტიდან პირიქით, აღარ არის ეს საუბარი საინტერესო. მგონი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი წესია, რომელიც თქვენ კვალიფიკაციას ავლენს. შეწყვეტის ფორმა უნდა იყოს ძალიან კორექტული. ყოველთვის ჯობს მომდევნო კითხვით შეცვალოთ საუბრის მიმდინარეობა. მე-9. კლასიკაა, თუმცა მაინც. თქვენი პროფესიონალიზმი ვლინდება ასევე, როცა სტუმარი ცდილობს არ გიპასუხოთ და გაექცეს კონკრეტულ კითხვას. წყნარად, აუღელვებლად იმეორეთ თქვენი შეკითხვა. მანამ სანამ პასუხს არ მიიღებთ. გაითვალისწინეთ, თუ რესპონდენტს პასუხი არ აქვს, ესეც უკვე პასუხია. მე-10 წესი ჩემი წესებიდან. Თუ ღელავთ ასეთ შემთხვევაში, გაგიჭირდებათ იყოთ ადეკვატური. ეს უკვე დიდი მინუსია და ავლენს იმას, რომ თქვენ მიუკერძოებელი არ ხართ. ყველაზე მეტად სწორედ ამაზე უნდა იმუშაოთ. მსგავსი შეცდომა მე ძალიან ხშირად მომსვლია. ეს რეპუტაციული რისკის ქვეშ აყენებს თქვენ პროფესიონალიზმს და ცუდად გამოგავლენთ მაყურებლის თვალში. ამას მართლა საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე გეუბნებით. წესი 11. შესაძლოა რესპონდენტმა ინტერვიუს დროს თქვას ისეთი რამე, რაც თავისთავად არის სიახლე. ან არის ახალი ინფორმაციის საფუძველი. იყავით ყურადღებით და ასეთ შემთხვევაში დასვით დამატებითი კითხვები. საერთოდ ხშირად დასვით დამატებითი კითხვები. მხოლოდ დამატებითი კითხვები მოგცემთ იმის საშუალებას, რომ რესპონდენტი ბოლომდე გახსნათ და დააკმაყოფილოთ თქვენი მაყურებლის ცნობის მოყვარეობა. მე-12.
არც აგიღოთ რესპონდენტის საუბარმა თავისკენ. არასოდეს დაივიწყოთ თქვენი კითხვა და ის თუ რისი მიღება გინდათ მისგან. მე-13. ყოველთვის გახსოვდეთ მაყურებელი. იფიქრეთ მასზე განსაკუთრებით კითხვების ფორმულირების დროს. თქვენ მის ინტერესს ემსახურებით და ეს უნდა იყოს მთავარი. ასევე გახსოვდეთ, თუ სტუმრის პასუხი თქვენთვის გაუგებარია, მით უმეტეს ის გაუგებარი იქნება მაყურებლისთვის. ასეთ შემთხვევაში ისევ დამატებითი კითხვები. აუცილებლად ხშირად დასვით დამატებითი კითხვები. ის, რაზეც ახლა გელაპარაკებით, შეეხება თემატურ ინტერვიუს და არა პიროვნულს. Ара იმ გვარს, როდესაც მთავარი ჩვენთვის გმირია და არა კონკრეტული თემა. Იმ ტიპის ინტერვიუს, როცა ჩვენი ინტერესის საგანი თავად რესპონდენტია, სხვა პრიორიტეტები გააჩნია, თუმცა საერთო ელემენტებიცაა. მე, როგორც წესი, თემატურ ინტერვიუებზე ვმუშაობდი და ამიტომ ჩემი გამოცდილებაც სწორედ ამ მიმართულებით გაგიზიარეთ. გახსოვდეთ, წარმატებული ინტერვიუ მაყურებელს დიდხანს ამახსოვრდება, ისევე როგორც წარუმატებელი. Არჩევანი თქვენზეა. Ჩემ სატელევიზიო კარიერაში იყო არშემდგარი ინტერვიუც. Არა წარმატებული ან წარუმატებელი, არამედ არშემდგარი. ეს ინტერვიუ, რა თქმა უნდა, არასოდეს დამავიწყდება. მიუხედავად იმისა, რომ ღამის კურიერი ძალიან წარმატებული გადაცემა იყო, არსებობდნენ ისეთი რესპონდენტებიც, რომლებსაც კატეგორიულად არ უყვარდათ კრიტიკული კითხვები და ძალიან ძნელად ქთანხმდებოდნენ გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე. ასეთი იყო მაგალითად აჭარის მაშინდელი ლიდერი ასლან აბაშიძე. ის ერთხელ მე და გიორგი სანაიას დაწყებული გადაცემიდან გაგვექცა. ჩართვა აჭარიდან მისი კაბინეტიდან ხდებოდა. მიზეზი დღემდე არ ვიცი. მას უბრალოდ აღარ მოუნდა საუბრის დაწყება. აი ასე მშვიდად ადგა და დატოვა ეთერი. დავრჩით უსტუმროდ. რა გაიწყობოდა ღამის კურიერი უბრალოდ დღის კოლაჟით დავასრულეთ. ასე რომ ასეთებიც ხდება.